მეგობრებო, იმისათვის რომ ფილმი მხილება, რომელიც კიდე უფრო და უფრო მეტ სენსაციებს და სასწაულებს ამხელს, გახდეს დიდი მასებისთვის უფრო ყურებადი, ამისათვის საჭიროა ორი რამ. პირველ რიგში, გამოწერა არხისა, ეს იქნება Facebook-ი თუ YouTube-ი, გააკეთოთ მოწონება და გააზიაროთ იგი. Instagram-ში და ყველგან, სადაც კიდე შესაძლებელი იქნება. მეორე, ფილმი მხილების გაგრძელებისათვის საჭიროა დონაცია. ვისაც როგორც შეგეძლებათ, თხოვთ თანადგომა გამოგიცხადოთ ამ ანგარიშებზე და თქვენ ბოლომდე იხილავთ თუ რა სიგნალში გვამყოფებენ ტელეიმპერიები. ხოლო მათ რომ მოერიოთ, ამისათვის საჭიროა მინიმუმ პატარა ტელევიზიის გახსნა მაინც. ამისათვის კი საჭიროა თანადგომა.